ლერმონტოვის ქუჩაზე ვიმყოფებით ეხლა და უნდა გაჩვენოთ სამსართულიანი სახლი, რომელიც თამამად შეიძლება ითქვას, რომ თვითღირებულებაზე ბევრად უფრო იაფად იყიდება და ჩამოგითვლით მიზეზს, რატომაც იყიდება თვითღირებულებაზე იაფად. აქ უკვე ამ ქუჩაზე 200 დოლარზე ნაკლებად მიწას ვერ ნახავთ. ეს სახლი კიდე 700 მეტრ კვადრატულ მიწაზე დგას და ნახეთ უბრალოდ რამხელა სახლია და აი თეთრი კარკასის კონდიციაშია, უბრალოდ ეხა როგორც ასეთი გათეთრებული არ არის, თუმცა ელექტროენერგია გათბობა ყველაფერი შეყვანილია და ყველა სართულზე დატოვებული არის სივრცე, რომ ყველა ოთახისთვის ათვისებული იქნას ცალკე სველი წერტილი, რაც მე ვთვლი, რომ ძალიან მნიშვნელოვანი ნიუანსია. 220,000 დოლარი გახლავთ მისი ღირებულება და აი დღეს როგორც მინიმუმ ნებისმიერ კომპანიაში რომ მიხვიდეთ, 300 დოლარი არის შავი კარკასის მშენებლობის ფასი, მხოლოდ 300 დოლარი და ამხელა სახლს აი ფიზიკურად ამ ფასად ვერც კი აიშენებთ მიწას რო თავი დავანებოთ. ფაქტიურად მარტო მიწის ღირებულებაა ეს თანხა. გავმეორდები 220,000 დოლარი და 700 კვადრატული მეტრი მიწა მოყვება.